მოგესალმებით, დღეს არის 9 იანვარი, ვიმყოფებით კლინიკა აიბოში, მოყვანილი გვყავს ისნის მეტროს მიმდებარედ ნაპოვნი ლეკვი. როგორც გვითხრეს, იყო ტრავმირებული, მაგრამ ტრავმირებული არ არის, ანუ უკანა კიდურები არ აქვს განვითარებული, მაინც გადავიღეთ რენტგენი და რენტგენზეც გამოჩნდა, რომ ეს სახსრები, ძვლები, კუნთები არაფერი განვითარებული არ აქვს, ანუ რაქიტული დაიბადა. არც ხერხემლის ტრავმა არ აქვს, მოკლედ ტრავმა არსად არ აქვს. გარდა ამისა, თვალებიც არა აქვს განვითარებული, აი ნახეთ როგორ აქვს. მოკლედ რაღაც თანდაყოლილი რამდენიმე პრობლემით დაიბადა. ჩვენ რაც შეგვიძლია ვეცდებით რომ გადავარჩინოთ, თუმცა ზოგადი მდგომარეობა რომ შევაფასოთ, საკმაოდ მძიმეა, ვერ ხედავს, უკანა კიდურები განვითარებული არ აქვს, მენჯბარძაყი აქვს ძალიან დავიწროვებული და მომავალში გაუჭირდება კუჭში გასვლაც და ასე შემდეგ.